საღამოშვიდობის აპირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა დღის მთავარს ახლებს ლიგატურიაშვილი გაგაცნობთ. რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარე დავით მაღლაკელიძე და ქალაქის მერის მოადგილე ნოდარ შეროზია საკრებულოს წევრებთან ერთად რუსთავის წყლის გენერალური დირექტორის პირველ მოადგილეს მერაბ კანდელაკს და კომპანიის სხვა თანამშრომლებს შეხვდნენ. საკრებულოს ხდომათა დარბაში მხარეებმა ერთმანეთთან ინფორმაცია გაცვალეს და მოსახლეობისთვის აქტუალური პრობლემების გადაჭრების გზებზე იმშელეს. დანიშნულია ახალი ხელმძღვანელი და შესაბამისად მასთან დაისვა ის პრობლემატიკა, რომელიც მთლიან მთელ ქალაქშია წარმოდგენილი. მაჟორიტარებმა შესაბამისად თავიანთი მაჟორიტარული ოლქის მიხედვით დააყენეს ეს პრობლემატიკა. ჩვენ მისგან მოვისმინეთ ამ ერთი თვის პერიოდში გაწეული მუშაობის შესახებ და მეტიც, მომავალში თუ რას აპირებენ ისინი. ძირითადად გამახვილებული იყო ყურადღება წყალმომარაგებაზე, ქალაქის საკანალიზაციო სისტემებში არსებულ პრობლემებზე და მთავარი პრობლემა, რაც დგას ქალაქის წინაშე, საანიაღრო სისტემების მოწესრიგებაზე. მომავალი კვირიდან იგეგმება მაჟორიტარ დეპუტატებთან და წარმომადგენლებთან ერთად უბნების შემოვლა და იმ პრობლემების განხილვა, რაც აწუხებს ჩვენს მოსახლეობას. ჩვენს ვიცით ეს პრობლემები და მე მგონი, რომ მაქსიმალურად ვეცდებით ყველაფერი ნელ-ნელა გამოასწოროთ. ეს შეხვედრები გაგრძელდება და ალბათ მე ვთვლი, რომ მომავალი წლის ბოლომდე რუსთავში ბევრი საინტერესო საკითხი მოსახლეობისათვის დადებითად გადაწყდება. როგორ უნდა დავიცვათ თავი ენტერო ვირუსით გამოწვეული ვირუსული მენინგიტისა და ყირიმ-კონგოსგან? სახელმწიფო აღნიშნულ ვირუსულ დაავადებებთან დაკავშირებით აქტიურ პრევენციულ ღონისძიებებს ატარებს. თემის დეტალებით ქრისტინა ასლამაზაშვილი. ენტეროვირუსით გამოწვეული ვირუსული მენინგიტის შემთხვევების გახშირებისგან თავისაცილების მიზნით სახელმწიფომ აქტიური პრევენციული და საინფორმაციო ღონისძიებების გატარება დაიწყო. ენტეროვირუსული ინფექცია მწვავე ნაწლავური ინფექციაა, რომელსაც ცხელება და კლინიკური ნიშნების მრავალფეროვნება ახასიათებს. რისკჯგუფებს ძირითადად 15 წლამდე ბავშვები წარმოადგენენ. აღსანიშნავია, რომ დაავადება ჰაერწოთოვანი გზით არ გადადის და მის გავრცელებას უმეტესწილად მოუწესრიგებელი საპირფარეშო და პირადი ჰიგიენური ნორმების დაუცველობა იწვევს. ენტეროვირუსი ძირითადად ეძახიან ამ დაავადებას უთახელების დაავადებას, როგორც ძალიან ბევრ ვირუსულ დაავადებას და ასეც არის რეალურად და ზუსტად იგივე სკოლებს, ბაღებს დაახლოებით 95%-ში ეს მოგვარებული და მოწესრიგებულია, მაგრამ კიდევ ერთხელ სეზონის დადგომასთან ერთად მივეცით დამატებითი რეკომენდაციები, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ხელის დაბანა, რომ ადგილზე ყოველთვის უნდა იყოს საპონი, წყალი მუდმივად უნდა მოდიოდეს, რათა უზრუნველყოფილი იქნას ბავშვების ხელის დაბანა, საპირე ფაშორეშოები უნდა იყოს მოწესრიგებული, უნდა ტარდებოდეს პერიოდული დეზინფექცია. ყველა ბაღი, ყველა სკოლა იქნა დათვალიერებული, იქნა მათი სველი წერტილები, საპირფარეშოები, ხელსაბანი, მოწყობილობები იქნა დათვალიერებული, შესწავლილი. კიდევ ერთი დაავადება, რომელზეც სახელმწიფო მსგავსი ტიპის პრევენციულ ღონისძიებებს ახორციელებს, ყირიმ-კონგოა. მსოფლიოში ფართოდ გავრცელებული დაავადება, რომელსაც ვირუსის ერთ-ერთი სახეობა იწვევს. ვირუსი განსაკუთრებით საშიშ პათოგენთა ნუსხაშია. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა ამ კუთხით რისკ სახელმწიფოთა ჯგუფს არ მიეკუთვნება, იმისთვის, რომ მოსახლეობა მოსალოდნელი საფრთხეებისგან მაქსიმალურად იყოს დაცული, სახელმწიფო წელს პრევენციულ ღონისძიებებს მაინც ატარებს. ყირიმ-კონგოს ცხელება ტკიპების ნაკბენით ვრცელდება, რომელიც ადამიანს შესაძლოა შინაური ცხოველიდან გადაეცეს. ადამიანიდან ადამიანზე გადაცემა კი ინფიცირებულთან კონტაქტისას ხდება. აქ ძირითადად შეიძლება შემოვიფარგლოთ მხოლოდ ინფორმაციით და მოუწოდოთ მოსახლეობას მაქსიმალური ყურადღებისკენ და კიდევ ვიმეორებ ძირითადად მათ, ვინც დაკავებულები არიან მესაქონლეობით, რომ ატარონ ღია ფერის გრძელსახელოიანი ტანსაცმელი, შარვალიც, ზედატანიც, რათა როგორც იდენტიფიცირება შეიძლება მოხდეს ტკიპის იოლად ღია ფერის ტანსაცმელზე, ასევე კმენისგან დაიცავს ეს ადამიანს. საქონელი მუდმივად უნდა მოწმდებოდეს, საქონლის სადგომები უნდა მოწმდებოდეს ამ ტკიპებთან, ტკიპის არსებობასთან დაკავშირებით. ასევე უნდა გამოყენებული იქნას ქიმიური საშუალებები, როგორც ადამიანების მომუშავე პერსონალის ძირითადად ტანსაცმლის დამუშავებისთვის, ისევე საქონლის დამუშავებისთვის.
Soprio Jandatus organizatia bida medico sebis sabulot tankte bian imazerum, nebismeri virusis tawida natsileba and dawa de bizdamarzheba, zleri immunitati tarishesat lebeli, ekimebi mosachleobas urcheven daitsuan piradi hygienist esebida, talion rachets leba metitrali. Rustavis Miatesa Jaros, Colashi, Dresgonis, Zebasahels, or the Bitim Hiruliga, Quetiliga, Merta, Romelziakov, Gogebashvili, Squirrels, Mietuna, Mosavle, Mamim Dinaret, Lisgan, Malubashimi, Rebulit, Sodnagamu, Linesta, Damster, Sazogado, Basakartolos, Huadas, Hosa, Intereso, Informatia, Mietodes, Onis Zebashimonat, Loba, Mesame, Classis, Mosavle, Mamires, Cacotilis Gamhia, Lubashiki, Mats, Haprisk, Mirabida, Marne, Onis Zebas, Kalakis, Hanson, and Lipirabias, Rebotne. Mosavle, Mashem Octaves, Hiruliga, Quetili, Egretso de Bulli. Რომლისიც გამოყენებული იყო ზღაპრის გმირებით, ზღაპრები ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ საქართველოს ისტორიის ცოდნაში და მე ვთქვი რომ ეს მნიშვნელოვანია ამასაკის ბავშვებისთვის მით უმეტეს. ჩავატარე ჩვენ ხიარული გაკვეთილი, იმიტომ რომ აქ გაკვეთილში ჩატარებაში გვეხმარებიან ზღაპრის გმირები და ამიტომაც სახელწოდებაც აი, იმიტომ რომ მხოლოდ საპროგრამოთი არ შემოვიფარგლებით, ანუ აქ შემოგვაქვს ელემენტები სიმხიარულის და კიდევ იმის რომ ბავშვები აქტიურად იყვნენ ჩართულებით თონ გაკვეთილში. ძალიან მცირე დროში გავაკეთეთ ეს ყველაფერი, ბავშვები აქტიურად იყვნენ ჩართულები, აი ზღაპრულ გმირებს ძალიან დიდი მონდობებით ელოდებოდნენ და გაუმართლდათ მათ ეს იმედები, რადგანაც გაოცება გამოიწვიათ მაშინ და აღფრთოვანებულები დარჩნენ დღევანდელი დღე. მიხარია რომ მივიღე ამ დაკვეთილში მონაწილეობა, ბავშვები ვემზადებოდით და ძალიან მომეწონა მე მულტფილმის გმირები. Საქართველოს დევნილთა და განსახლების მინისტრის ოზარ სუბარი მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ შაომიას სტუმრობდა. მინისტრმა 2008 წლის ომის შემდეგ სოფელში ჩასახლებული დევნილების პრობლემები პირადად მოისმინა. შეხვედრაზე ოზარ სუბარმა ადგილობრივებს უწყების სამომავლო პერსპექტივები გააცნო და პრობლემების მოგვარებას ეტაპობრივად დაპირდა. ძირითადი პრობლემა, რომელსაც დევნილებმა მინისტრთან საუბრისას ხაზი გაუსვეს, დასაქმებას ეხებოდა. როგორც ოზარ სუბარმა განაცხადა, მსგავს შეხვედრებს სამინისტრო დევნილებთან სისტემურ რეჟიმში ახორციელებს. Ერთი მთავარი პრობლემა ადამიანები, რომლებიც იყვნენ სოფლის მოსახლეები, არიან ჩასახლებული კორპუსში, სადაც არ აქვთ მიწა, არ აქვთ მიწაზე მუშაობის საშუალება და ერთადერთი მათი შემოსავლის წყარო არის სახელმწიფო დახმარება, ის 25-ლარიანი დახმარება, რაც არის ძალიან ცუდი და აი ამ ასეთი პრობლემის ძებავდნენ. გადაჭრაზე მუშაობს სამინისტრო და მუშაობს ძალიან აქტიურად. თუმცა სანამ ყველა ასეთ პრობლემას ასეთ ჩასახლებაში გადავჭრეს ბუნებრივია ეს ერთხელში ვერ მოხდება, მანამდე უნდა მოუვაროთ ელემენტარული სოციალური საჭიროებები, რაც ყველგან არის ინდივიდუალური, აქაც არის და აი ესეთ პრობლემას გადავჭრეთ ძალიან სწრაფად. ხალხი არის დაუსაქმებელი რა. ყველაზე დიდი პრობლემა არის ეს. Ну, კი, კარგია იქ სკოლა, იქ რაღაც წრეები, მაგრამ ფაქტიურად როგორ უნდა ია რომ ბავშვებმა იმ წრეებზე და იქ თუ კი მშობელს ელემენტარულად იმის ფული არ აქვს, თუ ფეხსაცმელი უყიდოს. დაკვირდა რომ ყველანაირად განвихილავთ თქვენ პრობლემებს, მოგაქცევთ ყურადღებას. მაგრამ ჩვენ გვინდა ძირითადად თუ განвихილავთ ჩვენ პრობლემებს, რომ აქედან გადაგვიყვანოს. იმიტომ ძალიან პატარა ფარჩი ვართ. Ქალაქში გზების რეაბილიტაციის პროცესი აქტიურად გრძელდება. Ამ ეტაპზე კომპანია გზატკეცილი პლუსი სარემონტო სამუშაოებს რამდენიმე ქუჩაზე ერთდროულად ახორციელებს. Როგორც კომპანიის წარმომადგენელმა განმარტა, ქალაქის მასშტაბით ქუჩებზე ბორდიურების შიდაეზობის პროფილისა და ასფალტის საფარის დაგების პროცესი მიმდინარეობს. პროექტების ფარგლებში გზების კეთილმოწყობა მთელი ქალაქის მასშტაბით ეტაპობრივად იგეგმება. შესრულდა ძველი გრუნტის აღება მთლიანად მთელ ტერიტორიაზე. ეხლა მიდის ბალასტის ქვიშაქრეშოვანის ნარევის გაშლა, რასაც ხედავთ. ამის შემდეგ უკვე ერთ კვირაში, სადღაც უკვე 10 დღეში ეს ობიექტი ჩაბარდება. Ოჯახური ძალადობა და მოზარდი იყო განხილვის მთავარი თემა 16 საჯარო სკოლაში გამართულ ღონისძიებაზე. ფესვები და ფრთები ამ სახელწოდების კვირეულის დასკვნით ეტაპზე მოსწავლეებმა სკოლის საქტო დარბაზში შეკრებილ საზოგადოებას ჩატარებული გამოკითხვის შედეგები და პრეზენტაციები წარუდგინეს. შეხვედრა სასულიერო პირები, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და თემით დაინტერესებული სხვა პირები დაესწრნენ. მათ ძალადობის პრევენციის გზებზე დისკუსიის რეჟიმში იმშელეს. Honda დასკვნითი შეხვედრა საზოგადოების წევრებთან, ახალგაზრდა ერთა ასოციაციიდან მოვიწვიეთ, სოციალური სააგენტოდან მოვიწვიეთ, სასულიერო პირები მოვიწვიეთ, იმისათვის რომ ეს თემა გაგვეშალა და ის ინტერესი რაც მოსწავლეებს გააჩნიათ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ბავშვმა სწორად არ ჩამოაყალიბა თვითონვე დამოუკიდებლა თავისი ცნობიერება, ქუჩის გავლენის ქვეშ მოექცევა და ეს გარკვეულწილად წარმოშობს აგრესიასაც და აქ უნდა უკვე
საზოგადოების ძალიან დიდი ყურადღება, მაგრამ საზოგადოება ახლა ამ შემთხვევაში ვინ არის? ხომ ეს არის სკოლა და გარკვეულწილად ბავშვი თუ დადის თქვათ მუსიკაზე, ვარ ისევ მშობელმა უნდა გამოიღოს ამაში ხელი. წარმოადგენთ ჩვენი შეხედულებები და გავიგეთ უფრო მეტი ამის შესახებ. ჩვენ სკოლაში მრავალი ასეთი აქტივობა იგეგმება და განხორციელდა კიდეც და ძალიან საინტერესოა ჩვენთვის ახალგაზრდებისთვის. Ეგრეთ წოდებული მოსმენების კანონთან დაკავშირებით ალტერნატიული ჯგუფის მიერ შემოთავაზებული ვერსია სახელმწიფო უსაფრთხოებისთვის რისკის შემცველია. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა. პრემიერის შეფასებით იდეები კარგია, თუმცა მათ განხორციელებას არსებული რეალობის გაანალიზება სჭირდება. მე მინდა მოსაფრთხოებისთვის განმარტო. ვერსია, რომელსაც ვთავაზობენ არასამთავრობო და ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული ალტერნატიული ასე ვთქვათ ჯგუფი, რომელიც მუშაობს ამ საკითხზე, არის პირდაპირ სახელმწიფო უსაფრთხოებისთვის რისკების შემცველი და საფრთხის შემცველი. და თუ რატომ ამას განმარტავ? საუბარია იმაზე, რომ ეს ეგრეთ წოდებული ჩარტვის მექანიზმი გასაგები იყოს ერთის მხრივ მობილური ოპერატორების ხელში, რომლებიც ასევე თავის მხრივ აცხადებენ, რომ მათ არ სურთ ამ გასაგების ფულობა. მეორის მხრივ ჩვენ სახელმწიფო და მე პირადად და მე ალბათ თქვენს გაიზერთ ამას, რა თქმა უნდა ვეწინააღმდეგები ამას, მე ამას ვაფიქსირებ ღიად. გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ქართველი სამხედრო მოსამსახურეები მოინახულა. გერმანიის შეიარაღებული ძალების სამხედრო ბაზაზე წვრთნა საქართველოს შეიარაღებული ძალების მეოთხე ბრიგადის ასეული გადის. ქართველი სამხედროები ავღანეთში გასამგზავრებლად ემზადებიან, სადაც გადამწყვეტი მხარდაჭერის მისიაში მიიღებენ მონაწილეობას. შეფასება, რომელიც ჩვენ გერმანელმა გენერლებმა ოფიცრებმა გააკეთეს სამხედრო ქვედანაყოფის საქართველოსი, არის უმაღლესი. მე ვარ მართლაც ძალიან ამაყი, თუ რამხელა გამოცდილება შეიძინეს და ასევე რა სწრაფად აიღეს გერმანული სამხედრო ტაქტიკა ჩვენმა ქვედანაყოფებმა. ჩვენ რამდენიმე კვირაში ავღანეთში გავემგზავრებით. ძალიან მოხარულები ვართ, რომ შესაძლებლობა მოგვეცა ასე კარგად გაწვრთნილ სამხედრო მოსამსახურეებთან ერთად გაგვეულო მომზადება მისიისთვის. ჩვენ გვაქვს საერთო მიზანი, საერთო ამოცანები და ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ საქმეს ერთიანი ძალებით ვაკეთებთ. შინაგან საქმეთა სამინისტრო საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტს დამატებითი აღჭურვის მიზნით პოლონეთის დედაქალაქ ვარშავის სახანძრო სამსახურის მთავარმა სკოლამ საჩუქრად სახანძრო აღჭურვილობა გადასცა. აღნიშნული სახანძრო აღჭურვილობა ხელს შეუწყობს საგანგებო სიტუაციებზე რეაგირების დროს უსაფრთხოების და ასევე მოსახლეობის დაცულობის უზრუნველყოფის გაუმჯობესებას. ტვირთის მიღების ცერემონია შინაგან საქმეთა სამინისტრო საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის სამაშველო მომზადებისა და რეაგირების სამმართველოს ბაზაზე გაიმართა. პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს დახმარებით ჩვენთან დღეს ჩამოსულები არიან ვარშავის მთავარი სახანძრო სამაშველო აკადემიის რექტორი და უმაღლესი რანგის სტუმრები, რომლებმაც ჩვენს მეხანძრე მაშველებს ჩამოუტანეს სახანძრო აღჭურვილობა. ზაფხულში გადიოდნენ ჩვენი მეხანძრე მაშველები მათ აკადემიაში კურსებს და მიიღეს მონაწილეობა საერთაშორისო წვრთნებში. ჩვენი მეხანძრეებისთვის ეს იყო უდიდესი გამოცდილება, რის დამთავრების შემდეგაც ჩვენმა მეხანძრეებმა მიიღეს საერთაშორისო სერტიფიკატები. გაგაცნობთ კომპანია რუსთავის წყალის განცხადებას. ბათუმის ქუჩაზე 14 ნომერში მოქალაქის კუთვნილ წყალსადენ ქსელზე ავარიული დაზიანების გამო ხვალ 31 ოქტომბერს დილის 10 საათიდან 16 საათამდე წყალმომარაგება შეუწყდება ქალაქის მარცხენა სანაპიროს, ეგრეთ წოდებული ძველი რუსთავის მოსახლეობას. ცხინვალის ივანე მაჩაბელის სახელობის თეატრი რუსთავში სპექტაკლი ჯაყო ცხინვალის დასის მსახიობებთან ერთად გოჩა კაპანაძემ დადგა. ახლებული ინტერპრეტაციის წარმოდგენილმა სპექტაკლმა რუსთაველი მაყურებლის დადებითი შეფასება დაიმსახურა. ვრცლად თამთა ცირამუას სიუჟეტში. რუსთავის თეატრში რეჟისორ გოჩა კაპანაძისა და ცხინვალის თეატრის დასის ერთობლივმა ნამუშევარმა სრული ანშლაგით ჩაიარა. ჯაყო, ასე დაარქვა რეჟისორმა სპექტაკლს და მაყურებლის წინაშე ეროვნული მტკივნეული თემები მთავარი გმირების სახით კიდევ ერთხელ წამოჭრა. ორი მარგო, სპექტაკლის განსხვავებული დასასრული და ქორეოგრაფიული ჩანართები. რეჟისორის ახლებურმა ინტერპრეტაციამ სპექტაკლი კიდევ უფრო შთამბეჭდავი გახადა. ეს
ეს არის მოდი ასე ეპოქაზე განფენილი ამ სამი ადამიანის ცხოვრება სამი ადამიანის ურთიერთობა და მათ შორის ჩვენი ურთიერთობა აქ არ არის კიდევ ის რომ ჩვენ არ დავარქვით ამას ჯაყოს ხიზნები ჩვენ დავარქვით ჯაყო ამასაც აქვს და როდესაც ადამიანები დავშათ ამბობენ ხანდახან მე მქონდა შეხვედრა რამოდენიმე ადამიანთან მითხრეს რომ აი ესეთი ფინალი ესეთი მძაფრი ფინალი რატომ არის ეს არის შენი დავარქვათ პასუხი ეს არ არის პასუხი ეს არ არის პრობლემის გადაწყვეტა ეს არის პოზიცია ბატონმა გოჩამ გადაწყვიტა რომ ყოფილიყო ახალგაზრდა მარგო ესეთი შამპანიურივით მჩქეფარე და მარგო რომელიც ამ ყველაფერს უკვე ძალიან კარგად აცნობიერებს და ფლის ალბათ ბატონი გოჩა რომ ახალგაზრდა მარგოსთვის ეს ცოტა ესეთია მიუღებელი იქნება ჯობდა რომ ჩემსავით ჭარმაგი მსახიობი მდგარ იყოს სცენაზე დამსრე საზოგადოებაში განსაკუთრებული მოწონება დადგმაში გადმოცემულმა ალეგორიულმა სცენებმა დაიმსახურა. ცხინვალის თეატრის მიერ შესრულებული ჯაყოს ახლებური ინტერპრეტაცია მოსახლეობასთან ერთად ქალაქის მერიის, საკრებულოსა და მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს წარმომადგენლებმაც შეაფასეს. ბრაო ცხინვალის თეატრს ასე მინდა დავიწყო. ეს ძალიან ძნელია, კლასიკას შეჭიდება, ძალიან ძნელია ჯაყოს ხიზნების და რეჟისურაც და ადგმაც თამაშიც ამიტომ რომ ეს არის საოცრად სენსიტიური თემა ქართული საზოგადოებისთვის ეს არის ერთგვარი ჩვენი ჯვარი და წინასწარმეტყველება ავტორის და მე მინდა ვთქვა რომ ნანახმა ყოველგვარ მორლოდინს გადააჭარბა აი გაუგნებელი ვარ რა ძალიან იჭერი თაობა მოდის დიდი მადლობა გოჩა კაპანაძეს ცხინვალის ივანე მაჩაბლის სახელობის სახელმწიფო თეატრი რუსთავს უახლოეს მომავალში ახალი სპექტაკლით ესტუმრება. მორიგი თეატრალიზებული ღონისძიება რუსთავის საბავშვო ბიბლიოთეკა ნაკადულში. თეატრის მსახიობებმა რუსთაველი პატარებისთვის ხაპრული გმირები გააცოცხლეს. პროექტი მე მიყვარს წიგნი ქვემო ქართლის ყოფილი გუბერნატორის და ამჟამად საშიშელ ახსულების მინისტრის გიორგი მღებრიშვილის ინიციატივით და საბიბლიოთეკო გაერთიანების ორგანიზებით უკვე რამდენიმე თვეა წარმატებით ხორციელდება. პროექტი ხორციელდება უკვე 1 ივნისს და როგორც აღნიშნე ძალიან წარმატებით პატარები არაჩვეულებრივად იღებენ გარემოს ზღაპრის გმირებს ვკითხულობთ წიგნებს თეატრალიზებულად და ესე რომ სურვილი გვაქვს და იმედიც გვაქვს რომ პროექტი განხორციელდება ძალიან წარმატებით და უფრო ფართო მასშტაბებს მიიღებს აღნიშნეებაში პირველად არ ვიღებ მონაწილეობას და ზღაპრები მსახიობებმა წაგეკითხეს ზღაპარი იყო წითელქოდა და ეს ყველაფერი ძალიან მომწონს რაც შეეხება სპორტის სიახლეებს რუსთავის ხარები საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ჩემპიონატის მე-7 ტურის მატჩს 1 ნოემბერს მაყურებლის გარეშე ჩაატარებს. გადაწყვეტილება ხარები ბათუმის თამაშის დროს მომხდარი ინციდენტის გამო საქართველოს რაგბის კავშირმა მიიღო. შეგახსენებთ, რომ შეხვედრის დასრულების შემდეგ გულშემატკივრებმა მთავარ მსაჯს სიტყვერი შეურაცხყოფა მიაღეს და ფიზიკური დაპირისპირებაც სცადეს. ეს არის იმ მოქმედების შედეგი, რომელიც ბათუმის ბათუმთან თამაშის დროს გამოავლინა მაყურებელმა, იყო მსაჯის მიმართ აგრესია იყო სიტყვიერი შეურაცხყოფა და შემდეგ ამ საჯზე ფიზიკურად დაპირისპირებაც კი ეცადნენ. განმეორებითი ქმედების შედეგად შეიძლება დაისაჯოს რუსთავის გუნდი უკვე, იმით რომ რუსთავის სტადიონზე რაგბის თამაში აღარ ჩატარდეს და ჩატარდეს მხოლოდ გასული თამაშები. საქართველოს ეროვნულ საკალათბურთო ჩემპიონატში მეორე ტურის მატჩები გაიმართება. რუსთავის საკალათბურთო გუნდი შინაგან საქმეთა სამინისტროს გუნდს უმასპინძლებს. თამაში ქიმიკოსთან სპორტულ კომპლექსში 18 საათზე დაიწყება. პირველ ტურში წარმატებული თამაშის შემდეგ რუსთაველები ხვალინდელ მატჩშიც გამარჯვების მოპოვებას გეგმავენ. ჩვენ მეტოქე შინაგან საქმეთა სამინისტროს გუნდი არის ნორმალურად დაკომპლექტებული, ახალი წევრები, ახალი ამბიციებით და ჩვენც ახალი შეკრებილი ნე გუნდი ვართ, უფრო მეტი ამბიციები გვაქვს ჩვენ, ვიბრძოლებთ მოგებისთვის. მოუწოდებ მაყურებელს, რომ მომბზადნენ და გულშემატკივრონ, იმიტომ რომ მათ სიმხარე დაჭერა ძალიან გჭირდათ. ქრონიკა პირდაპირ ეთერში უცხოეთის სიახლეებით ბრუნდება. დასავლეთ ევროპის ქვეყნებს საჰარის უდაბნოს მზის ელექტროსადგური მომარაგებს. მასშტაბური მშენებლობა სამხრეთ-დასავლეთ ტუნისში 2016 წელს დაიწყება და წყალქვეშა კაბელი ევროპას ენერგიას 2018 წლიდან მიაწვდის. ევროკომისიის მონაცემებით საჰარის მზის ენერგიის მხოლოდ 3% არის საჭირო ელექტროენერგიით ევროპის სრულად უზრუნველსაყოფად. გამოთვლების თანახმად, როცა ტუნისის სადგური სრული დატვირთვით ამოქმედება, ის საშუალო სიმძლავრის ატომურ ელექტროსადგურზე ორჯერ მეტ ენერგიას გამოიმუშავებს.
Holandiaში სტუდენტმა სასწრაფო დახმარების საფრენი აპარატი შექმნა. აპარატი გულის უკმარისობის მქონე პაციენტების გადასარჩენად არის განკუთვნილი. Mini-vert Fren შეუძლია 100 კმ/სთ სიჩქარე განავითაროს და დროული დახმარება გაუწიოს პაციენტს. Vert Fren-ის სასწრაფო დახმარების მანქანის ფერებშია შეღებილი. Აპარატი ვიდეო კამერის წყალობით გადასცემს ინფორმაციას შემთხვევის ადგილიდან. Ოპერატორ შეუძლია მისცეს რჩევები შემთხვევის ადგილზე მყოფ ადამიანს, რომელსაც სურს დაეხმაროს დაზარალებულს. Ყოველწლიურად ევროპაში დაახლოებით 800 000 ადამიანს უჩერდება გული გადარჩენილ და რაოდენობა მხოლოდ 8%-ია. Მაღალი სიკვდილიანობის მთავარი მიზეზი დროული დახმარების დაგვიანება. Kim Kardashian და Kanye West მოდის სამყაროს პირველ ოჯახად აღიარეს. Ეს ტიტული ვარსკვლავ ურწყვილს ამერიკული Vogue-ის შეფრედაქტორმა მიანიჭა. Სამეული პარიზის ბოლო მოდის კვირეულზე ყველა იკონური მომენტის მონაწილე გახდა. Წერს გამოცემა. ისინი მოდის სამყაროს ნივთებს წარმოუდგენლად მარტივად ატარებენ, აღნიშნულია სტატიაში. Თამაშობის ბოლოს ნახოთ როგორი ამიდია მოსალოდნელი ხვალ ქვემო ქართლში. Ალკაში მოსალოდნელია დღეს პლუს 11 ღამით პლუს 4 გრადუსი სითბოთ, ეთერწყალში დღეს პლუს 12 ღამით პლუს 4. Manishi navaraudebia dgis plus 11 gamis plus 1 gradus sitbo. Polishi dgis 15 gamit 5 gradusamde gakhveba hairi. Rats chekheba Marneus ak dgis 15 gamit 5 gradusi ikneba, Tbilisi dgis plus 15 gamit plus 5 gradusi sitbo amosaudneli. Gardabashi dgis 16 gamit 6 gradusi ikneba, khol chvens khalchit aseve dgis plus 16 gamit plus 6 gradusi sitbo amosaudneli. Ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია, ქრონიკა ამით დასრულებულია. Მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე გემჩნდობებით ნახვამდის.